მაინტერესებს ლოცვას უფრო ხშირად კითხულობ თუ ჰოროსკოპს? ჰოროსკოპს. ვინ ხარ ზოდიაქოთი? თხისკა. და რამდენად ემთხვევა? იშვიათად. და ლოცვას რატომ კითხულობთ? ცუდია რომ არ ვკითხულობ, ისე უნდა ვკითხულობდე წესით, მაგრამ ნუ არ ვიცი, მაგის პასუხი არ მაქვს. ინტერესებს ლოცვას უფრო ხშირად კითხულობ თუ ჰოროსკოპს? ჰოროსკოპს ვაფშე არ ვკითხულობ, და ალბათ ლოცვას რა. არც ერთ. და დაიჯერა ჰოროსკოპს? არც ერთის, არც ლოცვის, არც ჰოროსკოპს. და ლოცვის რატომ იჯერა? აუ, кай ვიშჯერა კეხვეწები. ეს. ანუ ჯერა მეპირადად. ჰოროსკოპს. ვინ ხარ ზოდიაქოთი? ქალწული. და რამდენად ხშირად კითხულობ, ანუ ყოველდღიურ რეჟიმში? აა, რა თვეში რამდენიმე ჯერ ალბათ. და იმთხოვა ხოლმე. არა. არა. და ლოცვებს რატომ კითხულობ? ანუ ესე რომ რაღაც დავდგე ხოლმე და ვილოცოსი არ ლოცულობ თორე ისე გულში ანუ ეკლესიის წილთან გასვლის წინ პრინციპში გამოდის რომ კი უფრო ხშირად ლოცულობ. ლოცვას. ჰოროსკოპს არ თქვითხულო? არ გჯერა? აა, ლოცვას. აა, ჰოროსკოპის არ გჯერათ? ისე რა, ნაკლებ. აა, ზოდიაქოთი ვინხეთ? კირჩხიბი. Ну я, в общем, смотрю документальные фильмы, что-то научное читаю, из-за этого более к этому отношусь, к научному. К таким вот гороскопам и таким православным вещам и всё, что относится к религии, меня это не интересует. А интересует лоцвас у прохширет кითხულობ თუ ჰოროსკოპს? Лоцвас. Да, ჰოროსკოპს არ კითხულობ თუ უბრალოდ არ გჯერა? კითხულობ და პრინციპში შემთხვევა ხოლმე რაღაცები. А, лоцвас არ კითხულობ, მაგრამ მარც ჰოროსკოპს, იმიტომ რომ ჰოროსკოპს არ მჯერა. Да, лоцвас это არ კითხულობ. Дро არ მაქვს. Арц ერთს. რატო არ გჯერა არც ერთის? ანუ ლოცვას კითხულობ იმ შემთხვევაში თუ განმარტოვებით ვარ, რომ ლოცვას ესე როგორც ხეთ სტერიოტიპულად არა, რა არც რაღაც ფუნდამენტირია ეკლესიაში არ შევდივარ რა. პიროვნულად რა და ის ძალიან სისულელია ხა რა. ჰოროსკოპი ძალიან სისულელია. ან ჯერა ეგეთი რაღაცეებს რომ ის იუპიტერი შევიდა იმის რაღაცა არხში და რაღაცები ამჯერა.